წერონის დევნილთა დასახლებაში პანდემიის გამო გამოწვეული სირთულეები განსაკუთრებით იგრძნობა, მაგრამ დევნილები არნებდებიან. ორმა ახალგაზრდამ გადაწყვიტა ბედი ეცადა და ახალი ხელობა შეესწავლა. ეკა ოაშლი ერთ-ერთია მათ შორის, ვინც ახალ პროექტში მონაწილეობს. პროექტ სოციალური საწარმო იკორთა ატარებს და მას შეგირდის პროგრამა ჰქვია. ეკა ოაშვილი ამ სოციალურ საწარმოში ტიხლულ მინანქარზე მუშაობს. ესეც საინტერესო პროცესია, ნენე როგორ გვაწყობ რაღაცა იდეაში რო ქონდა რაღაცა და ერთი კვირის მერე რო წინგიდებს. საინტერესო გამოცდილება. სპეჩი და რო გამოიღებ და იყო რა უკაია. ისე რაღაცა თავდაჯერებულობას გმატებს და ეს ფიქრობ რომ ცირა ესეც რომ თუ ყავაკეთე შეიძლება კიდე რაღაცას გამომივიდეს. პროექტის შეგირდების პროგრამა დანიის ლტოლვილთა საბჭოსთან თანამშრომლობით მიმდინარეობს. ორი ახალგაზრდა 10 თვის განმავლობაში შეისწავლის მინანქრის ხელოვნებას და პარალელურად საწარმოში იმუშავებს. მათი ხელმძღვანელი ტიხრული მინანქრის ოსტატი მაია გოჩაშვილია, რომელიც წერვანში 2008 წლის ომის შემდეგ დასახლდა. ძალიან საინტერესოა ჩემთვის აქ მუშაობა, გარდა იმისა, რომ არის შემოქმედებითი პროცესი, რაც არის ერთგვარი арт-თერაპია. ადამიანებისთვის, ჩემთვისაც მათ შორის, გარდა ამისა, ეს არის შემოსავლის წყარო ჩემთვის და მაძლევს საშუალებას, რომ ღირსეულად ვიცხოვრო, მომავალზე ვიფიქრო, განვითარდე ამ კუთხით და სხვებსაც გაუზიარო ჩემი ის გამოცდილება. მაია გოჩაშვილის თქმით, როდესაც მოსახლეობა აქ პირველად დასახლდა, მთავარი პრობლემა უმუშევრობა იყო. სწორედ ამ პრობლემის გასამკლავებლად დაარსა 2012 წელს ადგილობრივმა არასამთავრობო ორგანიზაციამ უკეთესი მომავლისთვის ტიხრული მინანქრის სახელოსნო. სოციალური საწარმოს მიზანია იძულებით გადაადგილებული ქალებისა და ახალგაზრდების პროფესიული უნარჩვევების განვითარება, დასაქმების ხელშეწყობა და ფინანსური მდგომარეობის გაძლიერება. როგორ შეიძლება მოხდეს დევნილების ინტეგრაცია და ადაპტაცია ახალი ჩასახლების ადგილებში? მე ვთვლი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, რომ მათ კონდეს დასაქმების შესაძლებლობა და რეალიზების შესაძლებლობა და ძალიან კარგი იქნება, თუ ეს ადგილზევე იქნება შესაძლებელი. სწორედ სოციალური საწარმო იკორთა ამ შესაძლებლობას თავაზობს დევნილ ქალებსა და ახალგაზრდებს. დევნილთა დასახლებაში კი მიაჩნიათ, რომ მიუხედავად პროექტის პატარა მასშტაბებისა, ის დასახლებისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. წეროვანში მოსახლეობის დიდი ნაწილი არის დასაქმებული წეროვანს მიღმა და მათ ამისათვის უწევთ სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებების გამოყენება. პანდემიის პირობებში ამან კიდევ უფრო გაართულა ყოფა, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა დაბრუნდნენ კომენდანტის საათისათვის. ასეთ სიტუაციაში რა თქმა უნდა ოაზისია ადგილობრივი სოციალური საწარმო. წერონის დევნილთა დასახლებაში უმუშევრობა კვლავ ერთ-ერთი მთავარ პრობლემად რჩება. ადგილობრივი სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ირმა ტატიშვილი იმედოვნებს, რომ პროექტი სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების თანამშრომლობის მაგალითი გახდება. თორნიკე კოპლატაძე, ევრონიუს ჯორჯია.